ყველაზე სამაგალითო ქვეყანაში ბაიდენი ღარიბია, ან ბუში ღარიბი იყო, 4 მილიარდი ჯდება საარჩევნო კომპანია და ამერიკის მოსახლეობის რამდენ პროცენტს აქვს 4 მილიარდის დახარჯვის საშუალება? რომელია, რომელია იმ ევროპარლამენტში ერთი ღარიბი მანახეთ რა. Ხო, აბა, აბა, რა გინდა. ხო, აბა, თუ არა მაშინ. რატომ ამბობს მაშინ პარლამენტის წარმოყოფილი თავმჯდომარე? მე მისი პარტიიდან არა ვარ და ვერც პარტიულ გადაწყვეტილებისას ვიპასუხო. არა, მე ამ წუთში ვერ გეტყვი რა კუთხით იქნება განხილვა. ნახავთ, შეიძლება დაუჭირო მხარი, შეიძლება არ დაუჭირო. როგორც ეჩვენება თქვენ რო გინდა თუ არა, თქვენი ტელევიზია არ მიყვარს. ეგრე არ არის. მე არ მიყვარს ცუდად, არა, ადრე თქვენს, თქვენ არც გაბრალებთ. აი ზუსტად მაგას ვამბობ. Arts is mitchwaus, sunt televizia harda, arts cargi, imdena, ramdena, da, sunt jurnalisti, da, sunt lapa, jogi, iar m-am tot, jogi, m-am tot. Tkven, sa se vezi, jogi, adamiani, bokton, jogi, iar am to meha, cina stare, am to meha, is ras, tu dat geba, congratul, sa kit, hins, gai, te zis, meram deni, ma, to meri me ore, kit, hoi, kine, sa da, ma, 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 kine, sa da, გარიბი ვარ შედარებით. რაც შეეხება პროცესებში, პოლიტიკურ პროცესებში ჩართვას, თქვენ ჩართული ხართ ახლა პოლიტიკურ პროცესში და ამერიცით რატომ გეკითხებით, შეიძლება აი თქვენც მოყვეთ თქო და ქართული ოცნების 13 მილიონერი დეპუტატი ყავს მარტო მართოლ პარტიას ანუ ხო. აი ამ ასე ვთქვათ დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტში გამომდინარე. ხო და აი როცა იქნება მაღაზე და მოუყვები, თუ მოსაყოლი ვიქნები, მოუყვები და დავანებებ თავს ამ ნერვატრიობას, სადაც მოუყვდი აქა, ვაფშე რა მინდოდა აქა. Თქვენი ჩართვიან ყველაფრიანად რო უყურებ, ამის მოსმენა არ შეიძლება, რაც აქ ხდება. შეიძლება ნერვები დაგაწყდეს. Ну ეხა ხო არ გავიქცევი, თორე ცოტა ხან კიდე მინდა რო უყურო, რა ხდება და იქნება რამე შევცვალო. დანარჩენი აქ რაც ხდება, ერთმანეთს რო ჭამენ და ერთმანეთს შეურაცხყოფას აყენებენ, იქითაც აქეთაც. Და საერთოდაც იქაც რა ხდება, კიდე ესეც გაუშვით, არ ამოჭრათ ხოლოდ. ბიძინაზე და მიშაზე თუა დამოკიდებული საქართველოს ევროკავშირის წევრობა, ვაფშე არ მინდა ის ევროკავშირო, ორი კაცია დამოკიდებული, ანაკეთ უნდა იყო, ანიკეთ უნდა მიგიღონ. რეფორმებზე კი არ არის მაგორ კაცია ეხლა, ვისაც მეტი ხარდამჭერი ყავს, იქა იმას ღებულობენ, სიმართლე ესეა. მაგაზე თუა დამოკიდებული სულ არ მინდა, საქართველოს კი არ აძლევენ, პიროვნებას აძლევენ ესე. იმ პიროვნებას იყენებენ მერე როგორც უნდა, აი ამიტომ უნდა.